ზოგჯერ არგუმენტი არ არის ისეთი დამაჯერებელი, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანს. გაიგეთ ნამდვილი არგუმენტების წონა. არგუმენტები თეა სიჭინაოსთან. ყოველ საღამოს მაესტროზე. საღამოშვიდობისა. საერთაშორისო საზოგადოება ერთხმად ადასტურებს, რომ მართლმსაჯულების კუთხით მდგომარეობა საქართველოში მთელ რიგ ცვლილებებს მოითხოვს. ამ სიტყვების ავტორი რადიო თავისუფლებასთან ევროკომისარი თომას ჰამარბერგია. ასეთი დასკვნის საფუძველი მას როგორც თავად აცხადებს საქართველოდან მიღებულმა წერილებმა და საჩივრებმა მისცა. საქართველოს მიმართ კრიტიკული შენიშვნები, როგორც ხედავთ, გრძელდება. სახელმწიფო დეპარტამენტის შემდეგ ადამიანის უფლებების დარღვევის კუთხით საკმაოდ მკაცრი განცხადების ჯერი ევროპელებისთვის დადგა. თომას ჰამარბერგის შეფასება არანაკლებ კრიტიკული იყო, თუ უფრო მეტიც არა იმ შენიშვნებისა, რომლებზედაც აქცენტი ამერიკელებმა გააკეთეს. თემები ამჯერადაც უცვლელია: პატიმრების დიდი რაოდენობა, გამამართლებელი განაჩენის სიმცირე, შერჩევითი სამართალი. ევროსაბჭოს ადამიანის უფლებათა კომისარმა უკვე იცის, რა რეკომენდაცია მოხდება მის საზაფხულო მოხსენებაში, ხოლო რა დასკვნები გამოგვაქვს ჩვენ და როგორ უნდა გამოვასწოროთ დაგროვილი შენიშვნები, რომლებსაც ასე ხშირად ვიღებთ ამ ბოლო დროს. არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები მანანა კობახიძე და ქეთევან გაბიანი ერთმანეთის პირისპირ საუბრობენ ამ თემებზე. მე ვარ თეა სიჭინაო და თქვენ უყურებთ არგუმენტებს, სადაც განსხვავებული აზრის მქონე ადამიანები საკუთარ არგუმენტებს იცავენ. მაშასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან მანანა კობახიძე, კონსტიტუციის 42 მუხლის ადვოკატი, წარმომადგენელი და ქალბატონი ქეთევან გაბიანი, არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია ევროპული საქართველოსის წარმომადგენელი. საღამოშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მობრძანდით და ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოკლედ კრიტიკა გვესმის საკმაოდ ხშირად, განსაკუთრებით ამ ბოლო დროს, აღარ წავალ შორს, უკვე ვიცით და იცის ჩვენმა მაყურებელმა საკმაოდ ბევრი ვისაუბრეთ სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაზე, სადაც საუბარი იყო სწორედ ადამიანის უფლებების დარღვევასთან დაკავშირებით და ეს არის რიგით მეორე საკმაოდ სერიოზული განაცხადი, ასევე საკმაოდ სერიოზული ორგანიზაციის წარმომადგენლის, რომელიც საკმაოდ კრიტიკული განცხადებებით გამოდის. ქართულ მართლმსაჯულებას იწუნებენ ამ შემთხვევაში ევროპელები. მოდით გავაანალიზოთ ეს ყველაფერი, რატომ ქალბატონო მანანა თქვენ მოხვეწავთ ამ სფეროში და იქნებ მითხრათ კონკრეტული შენიშვნები, რაც მაგალითად თქვენ გქონდათ შეხვედრა ჰამარბერგთან და მაინტერესებს რითია ის, ასე ვთქვათ, გაოცებული ამ შემთხვევაში. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ტელემაყურებლებს. ძალიან საინტერესო იყო შეხვედრა ბატონ ჰამარბერგთან. ეს იყო ძალიან ვიწრო წრეში, შეიძლება ითქვას. შევხვდით ბატონი ზაზა ხატიაშვილი, ის არის ადვოკატთა ასოციაციის თავმჯდომარე, გელა ნიკოლაიშვილი, ადვოკატი პრაქტიკოსი და ქალბატონი ლია მუხაშავრე და მე. მას რა თქმა უნდა ძალიან სრულყოფილი ინფორმაცია ჰქონდა იმის შესახებ, თუ რა გამოქვეყნდა ცოტა ხნით ადრე საქართველოს სახალხო დამცველის ანგარიში, ასევე რა თქმა უნდა ძალიან კარგად იცნობს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშს, მაგრამ მიზანი ამ შეხვედრის იყო სწორედ ის, რომ ჩვენ სისხლის სამართლის სფეროში მომუშავე კონკრეტულ ადვოკატებს მიგვეწოდებინა კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით ინფორმაციები, ის დარღვევები, რაც ხდება ქართულ მართლმსაჯულებაში, რასაც ჩვენ ხვდებით ყოველდღიურად სასამართლო პროცესებზე, რა თქმა უნდა, ეს უნდა ყოფილიყო ფაქტებზე დაფუძნებული და შევეცადეთ დაახლოებით 42 საათი გრძელდებოდა ეს შეხვედრა. ჩვენ მივეცით მას დოკუმენტებით, განცხადებებით, უშუალო ასე ვთქვათ, მიმართვები კონკრეტული პატიმრების ოჯახის წევრებისაც, რა თქმა უნდა და ძალიან მე ვფიქრობ, შთამბეჭდავი იყო ეს, იმიტომ რომ იყო თემები, რომელზეც მას უბრალოდ კითხვები აქით გაუჩნდა შემდეგ და ნამდვილად ცოტა არ იყოს გაკვირვებულიც კი იყო, რომ ნუ თუ შეიძლება ასეთი რაღაც ხდებოდეს ქვეყანაში, სადაც უბრალოდ ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოს დგას დემოკრატიის გზაზე. ხა მე არა ვარ პოლიტიკოსი და ძალიან შორს ვარ რაიმე პოლიტიკური განცხადებებისგან, მაგრამ ის რაც ხდება ადამიანის უფლებათა სფეროში, ის რაც ხდება სასამართლო დარბაზებში, ეს არის ნამდვილად პირდაპირ ვიტყოდი შოკის მომგვრელი და ჩვენ ხონდა კონკრეტული ფაქტები, რომელზეც მე იმედი მაქვს, რომ ბატონი ჰამარბერგი შემდგომში შეხვდა ალბათ შესაბამისი უწყებების ხელმძღვანელებს და ალბათ ამ კონკრეტულ საქმეებზეც ჰქონდა მას საუბარი. კი ბატონო, მაგრამ თითქოს ჩვენ ვიგებთ იგივე ჰამარბერგის სიტყვებიდან და მისი პრესკონფერენციიდან, რომ მას ერთგვარი ინფორმაცია საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით აქვს იმ წერილებიდან გამომდინარე, რომელიც მას მისდის, ასე რომ ვთქვათ, საქართველოს
საქართველოში არსებულ დარღვევებთან დაკავშირებით. ანუ რაღაც სურათი მას ჰქონდა თქვენ როგორც ამბობთ, ხო? რა თქმა უნდა, ეს წერილები მას პირადადაც მისდის და ევროსაბჭოს ოფისი ყოველთვის ღია უფლება დამცველებისთვის. შესაბამისად, მაგალითად იგივე ცოტნე გამსახურდია საქმე რო ავიღოთ, თვეებით ადრე მას პირადადაც გაუგზავნა გამსახურდია წერილი, ჩვენ შევიტანეთ ეს წერილი ევროსაბჭოს ოფისში და ვთხოვეთ, რომ ის მისულიყო თომას ჰამერბერგთან, ეს წერილი მივიდა და რა თქმა უნდა ის ჩამოვიდა და დეტალები უკვე ამ საქმისა ჩვენთანაც გაარკვია და ეს არა მხოლოდ ამ საქმეზე, არამედ უკვე სხვა საქმეებთან დაკავშირებითაც, რომელზეც პროცესები ეხლაც მიმდინარეობს, მინდა გითხრათ, ერთ-ერთი საქმე, რომელსაც ძალიან დიდი დრო დაეთმო და მაგალითად ეს იყო ვისარგებლებს შემთხვევით დავიტყვი, ეს არის საქმე, რომელსაც ამჟამად იხილავს ქუთაისის სააპელაციო სასამართლო, ძალიან გახმაურებული საქმე, რომელმაც ჩვენი ქვეყანა, ასე ვთქვათ, გაახვია საერთაშორისო ნარკო სკანდალში. ყველას ძალიან კარგად ახსოვს ეს იყო 2010 წლის ივნისის თვე, როდესაც ჩატარდა სპეცოპერაცია ერთ-ერთ სოფელ ტყაჩირში და გახსოვთ 1,700,000 ევროს ამოღების ამბავი და ამ პირების 6 პირია სისხლის სამართლის პასუხისმგებაში მიცემული და უკვე მსჯავრდებული, ერთ-ერთი გახსოვთ საბერძნეთის მოქალაქე და ამჟამად იქ მყოფი ნუგზარ ბოჭორიშვილი, დანარჩენი 5 ადამიანი აქ იხდის სასჯელს და მათ შორის ქალი და 30 წელი აი ამ საქმეზე საკმაოდ გაკვირვებული დარჩა ის, როდესაც ჩვენ ვთქვით, რომ ესე იგი ეს თანხა ამოღებისთანავე პრეზიდენტის პრესსამსახურმა გააკეთა განცხადება ოფიციალური ქალბატონმა მანჯგალაძემ, რომ ეს თანხა არის ნარკოვაჭრობით მიღებული და ამიტომ ამ თანხით ისინი შეიძენენ კომპიუტერებს, როდესაც განაჩენი მხოლოდ და მხოლოდ დადგა 2010 წლის დეკემბერში. ხა რომელ სამართლიან სასამართლოზე შეიძლება იყოს მსჯელობა, როდესაც ნივთმტკიცებას, ეს არის ნივთმტკიცება, რომელიც საქმეს უნდა ერთვოდეს და ინახებოდეს ეროვნულ ბანკში და მას არ შეიძლება შეეხოს არავინ და მათ შორის პრეზიდენტი, ვიდრე თვითონ სასამართლო არ გადაწყვეტს ამ თანხის ბედს და როცა ასე ღიად და აშკარად ხდება თანხის განადგურება, ნივთმტკიცების განადგურება, მოდი ასე ვთქვათ, და ამას აკეთებს პირველი პირი და არ ელოდება სასამართლო განაჩენს, ეს არის პირდაპირ უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევაც, პირდაპირ ზეწოლად სასამართლო ხელისუფლებაზე და ხა მოდით გეტყვით, როგორ გაბედავდა მე ფოთის მოსამართლე ნადარაია ან ქალბატონი მარინა სირაძე ქუთაისის სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე, რომ სხვანაირად გადაეწყვიტა ამ საქმეში ბედი, როდესაც წინასწარ უკვე პრეზიდენტს აქვს განაჩენი გამოტანილი ამ ადამიანებისთვის. გასაგებია, ქალბატონ კეთი, თქვენ საქმის კურსში ხართ და იცნობთ ბატონი ჰამერბერგის პოზიციას. ჩვენ ხშირად ხსმენია, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები ბოლო დროს რაც ვისმენთ კრიტიკას დასავლეთიდან, რაღაც კონტექსტში არ ეთანხმებიან. აი მაგალითად, ხელისუფლების წარმომადგენლები ღიად აფიქსირებენ, რომ შერჩევით სამართალთან დაკავშირებით ისინი არ იღებენ ასეთ შენიშვნებს, თუნდაც სტრატეგიული პარტნიორისგან, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები. აგერ ევროკომისარი გვეუბნება, რომ თქვენს მართლმსაჯულებას სერიოზული პრობლემები აქვს. თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ხართ. ხელისუფლების წარმომადგენელი. არა, მე ვამბობ თუ ეთანხმებით ხელისუფლების წარმომადგენლებს ამ განცხადებაში. არც ყოფილა, არც სურვილი არა მაქვს მართალი გითხრათ, იმიტომ რომ ყველას თავისი ადგილი, ყველას თავისი საქმე. ეთანხმებით მათ ამ მოსაზრებაში, რომ შეიძლება გადაჭარბებული იყოს დასავლელი პარტნიორების, ესე ვთქვათ, კრიტიკა მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით. იცით რა ის ახლა შეიძლება გადაჭარბო ჯერთი დავიწყოთ იმით რომ ესა წამოსვლის წინ სწორედ აი მაგითო ცოტა კიდე ცოტა ადრე მომიწია გვიან გავიგე რომ ვიყავი მოსასვლელი და ამოვიღე სტატისტიკა რომლის მიხედვითაც აი ციფრებზე ალაპარაკე რომლის მიხედვითაც პრინციპში ჩვენთან ისეთი არაფერი საოცარი მით უმეტეს სისხლის სამართლის საქმეებში არ ხდება ანუ თუ ჩვენ ამაშევდებით ამერიკას თუ ჩვენ ამაშევდებით ევროპის ქვეყნებს ისეთებს როგორც არის საფრანგეთი, ბულგარეთი, პოლონეთი და ასე შემდეგ ანუ ციფრები მაქვს აქ შემიძლია მე გადმოგცეთ რა კონტექსტში ამბობთ ციფრებს იმ კონტექსტში გამართლებაზე ალაპარაკე ანუ გამომართლებელი განაჩენები როცა გამოდის ანუ ჩვენ სრულად ნორმალური და სრულად საშუალოდ სრულად ნორმალური ადგილი გვიჭირავს მანდ. ეხლა ლაპარაკი იმაზე რომ სასამართლო ანუ ჩვენ რეფორმები არ აქვს ხო დიდი ხანია დაწყებული. ჩვენი ორგანიზაცია ვთქვათ. ნუ დიდი ხანი გაჩნია რამდენ ხანს გულისხმობთ ახლა ვატების რევოლუციიდან ვიწყებთ მიმდინარეობს რევოლუცია და მერვე წელი მიდის. ბევრია ეს დრო. ანუ ყველა იმისთვის რომ ყველაფერი მოაწესრიგო ქვეყანაში ხახს ეტაპები ხო არსებობს რა ხო შეიძლება დაიწყო ყველაზე უფრო რთულიდან ანუ ჯერ უნდა დაიწყო ყველაზე მარტივით ნუ ხა ეს საერთოდ ყოველთვის ხო ეს ხდება რა იწყებ რაღაცა იმითი რაც აუცილებელი სასიცოცხლოდ აუცილებელია და მე მიყვები ნელ-ნელა და აწესრიგებ მთლიანად სისტემას ხო ანუ ეს პროცესი დაწყებული რო არის ხაბაზე მე მგონი არავინ არ კამათობს ეს პროცესი რო გრძელდება და ეს პროცესი რო სრულყოფას მოითხოვს ამაზეც არავინ არ კამათობს არ ჩვენ არ ვკამათობ და
ჩვენი რაღაცა ისინი გვაქვს თქვა რეკომენდაციები მთავრობასთან ასევე როგორც არასამთავრობოებთან როგორც ევროპელებთან და ყველა დანარჩენთან. ანუ ეს არის პროცესი რომელიც მიდის. სტატისტიკის მიხედვით რაც ახლა მე ამოვიღებ თქვა ხო? ანუ ეს არის მყარი სტატისტიკა. არაფერი კატასტროფული ჩვენთან სასამართლო სისტემაში არ არის პირიქით. სრულად ნორმალური ევროპის და ამერიკის ქვეყნებზე ვლაპარაკი იმათ ყოლობს სრულად ნორმალური მონაცემები. ჩვენი სტატისტიკა როგორია შეგიძლიათ გითხრათ კაბატონ ქედევან და მე კაბატონ მანანა. იცით რა ეს აქ არის ლაპარაკი საშუალო სტატისტიკაზე. ანუ აქ არის ბევრი ციფრი მოყვანილი და პროცენტული დაწყებული საპროცესო გარიგებები და სხვათვის რაც საკმაოდ ისეთი ჩემი აზრით საკმაოდ კარგი და საკმაოდ ისეთი როგორ გითხრათ რა ქვია ამას ქვია ქმედითი ნაბიჯები რომლებიც მაგმართულებით და რომლითაც როგორც ამბობენ ივსება ბიუჯეტი ქვეყნის ბიუჯეტი. აი მაგაზე კიდე ცალკე გეტყვით ქვეყნის ბიუჯეტი რომელიც არის 7 მილიარდი. ამ საპროცესო გარიგებებიდან ესეც ამოვწერე ზუსტად რო არ შემშლოდა რა იმიტომ რომ ციფრები ისეთი რაღაცაა. ამ საპროცენტო გარიგებებიდან შედის ბიუჯეტში 7 მილიონი 2010 წლის მონაცემები. ანუ ეს არის 1%. კი ბატონო, გამამართლებელი განაჩენის რაოდენობა რამდენია პროცენტულად? ეს უკვე აღარ მაგდენი ვეღარ მოვასწრეს, მე ცოტა მეტი დრო მქონდა, შეიძლება და ამოღება მთლიანი სტატისტიკა. დაგვეხმარება კაბატონი მანანა. ხო, სტატისტიკას რაც შეეხება, მე როგორც ვიცი, ამერიკის შეერთებულ შტატებში 30%-ია განხილული გამამტყუნებელი, ასე ვთქვათ, განხილული საქმეებიდან გამამართლებელი განაჩენით მთავრდება 30%, ჩვენთან არის 0.01 თუ რაღაც ძალიან დაბალი ციფრია. და ნორმალურია. რა თქმა უნდა, ხა არ არის, 10000 საქმიდან თბილისის საქალაქო სასამართლოში როცა 2 გამამართლებელი განაჩენი გამოდის, ეს არის ძალისრულად არანორმალური, მე მინდა გითხრათ და იცით რა არის, ხა იგივე თუნდაც საპროცესო შეთანხმებებზე, როდესაც ვსაუბრობთ, ხა ჩვენ გვაქვს საქმეები, როდესაც ცალსახაა დარღვევები, ვხედავთ, რომ იქ უბრალოდ მხოლოდ და მხოლოდ პროცესუალური დარღვევების გამო შეიძლება, რომ ამ საქმეში არსებული ყველა მტკიცებულება დაუშვებლად იქნას ცნობილი და უბრალოდ ამის გამო გამართლდეს ადამიანი, მაგრამ სამწუხაროდ ვინაიდან მოქალაქეებს არ აქვთ იმედი სამართლიანი სასამართლოსი, ისინი ძალიან ხშირად ხდებიან იძულებული, რომ დაეთანხმონ ამ გარიგებებს, დაეთანხმონ ძალიან დიდი თანხის გადახდაზე და მე ვიცი ერთი საქმე, როდესაც იმ ერთ საქმიდან თუნდაც ერთ დღეს შევიდა 9 მილიონი ლარი ბიუჯეტში. რა საქმეა ეს? არის ეს საქმე, მაგალითად ეს არის ლევან ღვინიაშვილის და გრიგოლ კომახიძის საქმე, სადაც მათ დაახლოებით 9 მილიონი გადაიხადეს ერთობლიობაში და საინტერესო იცით რა არის? აი ამ საქმეზე, როდესაც მათ ბრალი წაეყენათ ადამიანების გატაცებაში, ბრალი წაეყენათ ფულის გამოძალვაში, საინტერესო რამ აღმოვაჩინე, იცით? აი ეს ადამიანები, ვის მიმართაც თითქოს ამათეს დანაშაული ჩაიდინეს, დაზარალებულათაც კი არ არიან ამ საქმეში ცნობილი და უბრალოდ მხარი არ არიან და არავის ის ხალხი არ მოუწევია პროცესზე. და ეხლა მე ვერ გავიგე თუ ადამიანებს სჯიან, 9 მილიონს ახდევინებენ 5 წელს და უფრო მეც კიდევ სასჯელს უსჯიან, ასე ვთქვათ, ციხეში რეალურ სასჯელს და იმ საქმეში ის ადამიანები არც დაზარალებულად არცნეს და არც მოიკითხეს საერთოდ და არავის აინტერესებს რეალურად მოხდა ეს გატაცება, არ მოხდა. აი ეს კურიოზია და მეტი არაფერი და თუ ეს წარმატებაა და თუ ეს ნიშნავს, რომ მართლმსაჯულება ქვეყანაში არის და საინტერესო რა არის? ჯერ მაშინ ალბათ ამაზე უნდა შევთანხმდეთ, არის თუ არა მართლმსაჯულება და როგორ თანხდებიან ამაზე ჩვენი სტუმრები. კაბატონ ქედი, თქვენ ფიქრობთ, რომ ქვეყანაში ხარვეზების მიუხედავად არის მართლმსაჯულება? თქმა უნდა, ხარვეზები მე არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ხარვეზები არ არის, ხარვეზები არის, მაგრამ ის რომ მართლმსაჯულება არ არის, ახლა ამაზე ლაპარაკი ზედმეტია. ახლა რაზეც არის ლაპარაკი, თქვათ რაღაცა კონკრეტულ кейსებზე, რომელიც კაბატონ მეყოლ, მე უბრალოდ ამ кейსებს არ ვიცი, გამომდინარე იქიდან ვერ შევეკამათები, ხო? თქვენ შეგიძლიათ გადაამოწმოთ ეს სრულ სიმართლეს საუბრობ ახლა. ჯერა, მაგრამ ის რაც მე არ ვიცი, ხა ფიზიკურად იმაზე ლაპარაკი უბრალოდ არასერიოზულია, ხო? ანუ მე ხა ვერ შეგეკამათები და ამ კონკრეტულ შემთხვევაში. იმიტომ რომ მართლა არ ვიცი. რაც შეეხება სტატისტიკას, აქ კი დაბადები მონაცემები, რაც იყო აქვე. ანუ ჩვენზე დაბალი მონაცემები რომელ ქვეყანას აქვს, რაზეც თქვენ მე მკითხეთ. ეს არის ლიტვა, ეს არის იმასე განაჩენზე. ლიტვა, უკრაინა, იაპონია, სამხრეთ კორეა, ევროპა. ევროპაში საფრანგეთი, ბულგარეთი, სლოვაკეთი, საფრანგეთი და ბელგია. ნუ ახლა ხო რამდენი აქვს თუ კაცრავა ჩვენზე დაბალია რამდენი კაბატონი მანანა საუბრობს 0.01 არის პროცენტული მაჩვენებელი. აქ არის 0.8 ლიტვა, უკრაინა არის 0.3, იაპონია არის 0.4. პატიმრების რაოდენობა როგორია? ესეც საინტერესოა. ლიტვაში რამდენი პატიმარია? ახლა ზუსტად არის მე გეუბნებით იმ მიმართულებაზე, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, ხა პატიმრების რაოდენობა არ ვიცი, მართლაც გეტყვით, მაგრამ
ლაპარაკია იმენა სასამართლოზე, ხო? და აი სასამართლოს მონაცემები ეს არის. ანუ ჩვენი მონაცემები არავითარ შემთხვევაში საგანგაშო აქ არ არის, ნამდვილად არ არის. კი ბატონო, მაშინ რაც შეეხება ვთქვათ საპროცესო გარიგებებს, ამერიკის რომელიღაცა შტატებში კონკრეტულად რამდენიმე შტატში 95% თავდება საპროცესო გარიგებით. არავინ ამისგან არ ქმნის რაღაცა ტრაგედიას. მე მესმის, იცით, აი მართლა მესმის, რომ ადამიანებს უნდათ რომ ყველაფერი იყოს ბევრად უკეთესად ვიდრე არის. მართლა ვიზო მე ვსვენს ესეთი ვარ, მე მინდა რომ ყველაფერი იყოს ძალიან კარგად, მაგრამ ეს პერფექციზმი როგორც წესი არ ამართლებს რეალურ ცხოვრებაში. ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ? ჩვენ შეგვიძლია ვცადოთ, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რაღაცაში გავაკრიტიკოთ ბევრ რამეში. ძალიან ბევრ რამეში შეგვიძლია გავაკრიტიკოთ, იმიტომ რომ თავისუფალი ქვეყანა, მე რაშიც მინდა როცა მინდა ვდგები და ვაკეთებ კიდევაც ამას, ხო? ისე როგორც აი ქალბატონი, რომელიც ამას აკეთებს, მაგრამ იმის თქმა დღეს რომ საქართველოში სამართალი არ არის, ანუ ამის რაღაცა დრამატიზება, ჩემი აზრით სრულად ზედმეტია. ეხლა, რაც შეეხება ევროპას. ევროპის ისტორია ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, თქვა ცალ-ცალკე ქვეყნებიც ახლა რომლის მონაცემებიც არც ისეთი კარგია, როგორც ამ წუთში ვნახეთ, ხო? ცალ-ცალკე ქვეყნები და მთლიანად კულტურა, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში ამ სისტემას აშენებდა, ხო? ანუ მათ კიდე მოგვიწევს ლოდინი, სანამ ჩვენ სისტემა ლოდინი კი არ მოგვიწევს, ჩვენ მოგვიწევს ამ სისტემის შენება, ამ სისტემის სრულყოფა, ლოდინი ახლა დაჯექილა და თვითონ ეს არ ხდება, ხო? მაგრამ ჩვენ ბევრად რთული სიტუაცია, ხო? ახლა გავითვალისწინოთ. ჩვენ უბრალოდ ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ სწორად მივდივართ ამ შენებლობის პროცესში. ძალიან მიყვარს ვენაც, მიყვარს და პარიზიც მინდა გითხრათ, მაგრამ გვერდით არაყავს ისეთი ქვეყანა, რომელიც ყავს ჩვენ, სულ გამუდმებით ბომბაზე არ ზის, რომ ესე იგი სამართალთან რა შუაშია ჩვენი ქვეყანა, რომელიც გვერდით. აი, მაგითი დავიწყე მე ზუსტად. კი ბატონო, მე დავიწყე მაგითი, რომ როდესაც ჩვენ აშენებს სისტემას, ხო, აშენებს სტრუქტურას. ეს თლიანად უნდა ამოგლეჯილი კონტექსტიდან არც სამართალი ვარგა, არც ის და არც ის და არც ის, ხო? ანუ ჩვენ არ ვაშენებთ ცალკე სასამართლოების ქვეყანას, ხო? ჩვენ ვაშენებთ ქვეყანას, რომელშიც კარგი პოლიცია, რომელშიც კარგი სასამართლო, რომელშიც ასე შემდეგ ასე განათლების სისტემა უამრავი რაღაცა ერთად ეს ყველაფერი ერთად უნდა მოხდეს ის რაც ევროპელებს ჰქონდათ დიდი ესე იგი ბენეფიტი ჩვენთან შედარებით რომ მშვიდობიანი პერიოდი ანუ მეორე მსოფლიო ომის მერე იქ პრინციპში მშვიდობა ისინი ამას ყველაფერს აწყობენ ეტაპობრივად ნელ-ნელა აქვთ ამის ფუფუნების საშუალება. ჩვენ ეს ყველაფერი ძალიან ჩქარა გვიწევს და ძალიან ფორსირებული ტემპებით. თან გავითვალისწინოთ ის რომ ევროპელების მოთხოვნები ჩვენს ძალიან დიდია, მინდა გითხრათ. იმის გათვალისწინებაც ხო ხანდახან არის საჭირო, რომ ესე იგი ეს არ არის ქვეყანა, რომელიც არის შუაგულ ევროპაში, ანუ ჩვენ რა ვართ პარიზი, საფრანგეთი, ჩვენ ვართ. მაგრამ გვინდა რომ ვიყოთ ევროპაში, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ ევროპელების მხრიდანაც ხო უნდა იყოს რაღაც ბოდიში ყველა. მაშინ მოდით ესე ვთქვათ, თავარია რა სიტყვის ჩვენი საზოგადოება ამ ხელისუფლებისგან ხო? არა ევროპელები ან ამერიკელები ამ შემთხვევაში, მაგრამ თავარია ჩვენი საზოგადოების მოთხოვნილება რა არის და მოთხოვნა არის ალბათ სამართლიანი სასამართლო. მოდით გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ გავაგრძელოთ ამ თემაზე საუბარი და გველოდეთ ჩვენ დავუბრუნდებით. მაშასე თქვენ უყურებთ არგუმენტებს და ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ადამიანის უფლებათა დამცველი ორგანიზაციების წარმომადგენლები მანანა კობახიძე ქეთევანგაბიანი და ჩვენ ვსაუბრობთ ამჯერად ევროპელების შეფასებაზე და შეშფოთებაზე ქართულ მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით. გაბატონ მანანა, თქვენ გქონდათ ჰამარბერგთან შეხვედრა, მაგრამ მე მაინტერესებს იცით თუ არა ჰამარბერგმა ის რომ ჩვენს ქვეყანაში რეფორმები მიმდინარეობს ამ შემთხვევაში და არ შეიძლება ესე რომ ვთქვათ სრულყოფილი მართლმსაჯულების მოთხოვნა ქართული მართლმსაჯულებისგან, როგორცაც ამას ევროპელები ითხოვენ. როგორც მაგალითად აი გაბატონ ქეთევანი საუბრობს, საკმაოდ დიდი მოთხოვნილება აქვს თავად ევროპელებს ჩვენს მისამართად. რა თქმა უნდა, ახლა მან რომ არ იცოდეს რა რეფორმები მიმდინარეობს, ახლა ეს არ შეიძლება. ძალიან კარგად იცნობს ამ ქვეყანას და ბუნებრივია სწავლობს აქ რა ხდება. მაგრამ ახლა იმით თავის გამართლება რომ ხა რეფორმების პერიოდში ვართ და ბევრი რაღაც შეიძლება შეგვეშალოს, ასე შეიძლება დაუსრულებლად ვისაუბროთ მაშინ ჩვენ და არაფერი არ შეიცვლება. საქმე იმაშია რომ არავითარი რეფორმით არ შეიძლება გაამართლო მაგალითად მოსამართლემ, როდესაც სხდომის ოქმს აყალბებ. აი ამას რა რეფორმა ჭირდება და საერთოდ შეიძლება არავითარი რეფორმაც არ ჩაატარო და უბრალოდ ყავდეს მოსამართლე, რომელმაც იცის რომ მხოლოდ კონსტიტუციას და კანონს უნდა დაექვემდებაროს და მან ეს არ უნდა ჩაიდინოს ელემენტარულად. მე ვისარგებლებ შემთხვევით ზვიად ესებუამ
ცოდნე გამსახურდია საქმის განხილვისას. მე და გეკითხი ბექაურს, როდესაც დაგვიკმაყოფილა შუამდგომლობა და ჩვენ წარვადგინეთ კონკრეტული მტკიცებულებები და მან ეს ოქმში ყველა ვარიანტში დააფიქსირა. ჩავიბარეთ ჩვენ რამოდენიმე ხნის შემდეგ ეს ოქმი და აღმოჩნდა რომ დაკმაყოფილებულ შუამდგომლობაზე იყო ჩანაწერი, რომ ჩვენ უარი გვეთქვა მტკიცებულებების დართვაზე. ამაზე რა თქმა უნდა მივმართეთ საჩივრით, რა თქმა უნდა ჩვენ შესაბამის ზომებს კვლავ მიმართავთ, მაგრამ ამას რა შეჭირდება რეფორმები მე ვერ ვიგებ. ჩვენ რაღაცა ახილევსის კუსლივით იქცა, ვითხოვთ აუდიო ჩანაწერის განხორციელების, ასე ვთქვათ, ნებართვის მიღებას ყველა მოსამართლისგან. როცა ვიწყებთ სასამართლო საქმის განხილვას, ხო? ყველა მოსამართლე ამბობს, რომ არა, მართლმსაჯულების ინტერესიდან გამომდინარე, თქვენ ვერ ჩაიწერთ ამ სასამართლოს ხდომის ოქმებს. ამ დროს ბატონი კუბლაშვილი ამბობს, რომ მიმდინარეობს სასამართლო რეფორმა, სადაც ხდება აუდიო ჩაწერა ყველა, ასე ვთქვათ, ხდომების, სადაც მალე ადვოკატებს გადაეცემათ ჩანაწერების ეს CD დისკები და ეს გვესმის 3 წელია. ვიცით, რომ მილიონობით ლარი დაიხარჯა სასამართლო რეფორმაში და ძალიან ბევრი დონორი ძალიან ხალისიანად ხარჯავს სასამართლოს გაძლიერებისთვის თანხებს და რა პრობლემაა, რომ მოხდეს ერთხელ და სამუდამოდ ამ ასე ვთქვათ, ხდომების აუდიო ჩაწერა და აღარ გქონდეს ადვოკატებს მუდმივად სადაო გააყალბა მოსამართლე მოქმი თუ არა. აი ეს შეიძლება ხა რეფორმით გამართლდეს. თუ ეს არ არის რეფორმის ბრალი, ესეთი ხარვეზები, არ ვიცი რა ქვია, ხარვეზი დანაშაული. ეს დანაშაულია, ხარვეზი არ შეიძლება. თუ ეს არ არის რეფორმის ბრალი და ამის გამართლება რეფორმით არ შეიძლება. მაშინ რა არის ეს, რა უნდა ერქვას ამას? ეს არის მიზანი არაკომპეტენტურობა. იცით რა, არაკომპეტენტურობაც არის, მაგრამ უფრო მეტად ხა მოსამართლეები აქეთ ჩვენსკენ იშვერენ ხოლმე ხელს და ამბობენ, რომ ადვოკატები ვართ არაკომპეტენტურები, მაგრამ ამ შემთხვევაში პირველ რიგში ეს არის სასამართლოს, ისევე როგორც პროკურატურის პირდაპირ ვიტყვი პოლიტიზირება. ეს არის ის, როდესაც არის ნამდვილად ხა და პროკურორიც არის პოლიტიზირებული. ვინაიდან თუ ეს ეხება არა სახელმწიფოს, არამედ თუ ეს ეხება ხელისუფლების მმართველი პარტიის ინტერესებს. თუ ეს ეხება კონკრეტულად რაღაცა ბიუჯეტის თანხას, მაგალითად თუ ვედავებით ადმინისტრაციულ ორგანოს, სადაც გარკვეული თანხის მოთხოვნა არის დაფიქსირებული სარჩელით, ხომ? შეუძლებელია ასეთი დავების მოგება. შეუძლებელია, როდესაც სახელმწიფოს რაღაცა გარკვეული თუნდაც პოლიტიკური ოპონენტის მიმართ ანგარიშწორებას ურს ამ кейსით. აი ამ საქმეებზე გაამახვილა ჰამერბერგმა ზუსტად ყურადღება, როდესაც პირის მიმართ პასუხისგებაში მიცემა ხდება მხოლოდ იმიტომ, რომ არჩეულ მეტი თანხები ამოქაჩონ მისგან. ეს იქნება საპროცესო შეთანხმებით თუ უკანონო, ასე ვთქვათ, სხვა გამოძალვის მეთოდებით. ეს ყველაფერი დასაშვებია თურმე. გაბატონ კეთევან დავუშვათ სახალხო დამცველის ანგარიში რაღაც არასწორად იქნა წარმოჩენილი და ფაქტებს დავუშვათ არაფრის მტკიცებას ჩვენ არ ვაპირებთ. არგუმენტად გამოვიყაროთ უბრალოდ. დავუშვათ რა ვიცი, სახელმწიფო დეპარტამენტსაც არასწორი ინფორმაციები მიაწოდეს. კიდევ უნდა დავუშვათ, რომ ჰამერბერგსაც არასწორი ინფორმაციები მიაწოდეს. ანუ ყველა ერთად ცდება იმაში, რომ ამბობს, რომ თქვენ მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები გაქვთ. გაქვთ შერჩევითი სამართალი ქვეყანაში. დაუსჯელობა, მაღალჩინოსნები. კი ბატონო, ელიტური კორუფცია გაქვთ. გაქვთ ძალიან ბევრი სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში წერია, ბატონ კეთევანი. წერია. არა, ნახე ხო. კი ბატონო, არ ითანხმებით ამ მოსაზრებებს? ანუ ეს ადამიანები ყველანი ვინც ამაზე მუშაობენ თელწის განმავლობაში ცდებიან, როდესაც ესეთ შეფასებებს აკეთებენ? თვითონ ის რაზეც ახლა ჩვენ ვლაპარაკობთ, მე ვეძებე ინტერნეტში და ვერ ვნახე. ანუ ეს რა? დევს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის საიტზე. ამერიკის არა. ჰამერბერგის განცხადება. არა, ჰამერბერგს არა. ჯერ არ დავწერე ანგარიში. ჩვენი სახალხო დამცველის რეპორტს დიახ. ჩვენი სახალხო დამცველის ანგარიში ომბუდსმენის ვებგვერდზე არის სრულად დადებული. ხო და მე ვერ ნახე, შეიძლება დრო არ მქონდა იმის რომ ომბუდსმენის იმაზე შესულიყო, მაგრამ რაც მე ნახე სერჩებში, რაც მოვძებნე, იქ ვერ ვიპოვე სრულად ეს ვარიანტი. ну, არა, მაგის ნახვა შეიძლება, მაგრამ წაკითხვა უნდა, როგორც მე ვიცი, რაღაც დიდია საკმაოდ, ხო? ანუ დაჭერება ხოლმე ზებიროთ, მაგაზე ვერ ვილაპარაკებ. ხო და რა საბაბით თქვენ რა კითხვა იყო? ყველა ერთად შეცდათ, თქო, ანუ ყველა ერთად ვერ ხედავს, რომ ჩვენ სერიოზული პრობლემა გვაქვს და ყველა ერთად გადაჭარბებულად ითხოვს ჩვენგან. ხო და არავინ არ ამბობს, რომ ჩვენ პრობლემები არ გვაქვს თქვი, რომ ჩვენ პრობლემები. მაშინ თქვენი აზრი მაინტერესებს, რა გვაქვს გამოსასწორებელი ამ ხრივ ბატონ კეთი? უამრავი რაღაცაა გამოსასწორებელი, დაწყებული იმითი, რომ ყველაფერს ჭირდება დახვეწა, დაწყებული იმითი, რომ როდესაც მოთხოვნები, ანუ თვითონ პროცესი თქვა იგივე სასამართლოში რაც მიდის, ხო? თვითონ მოსამართლეების განათლებაზე ლაპარაკი უამრავზე ალბათ, თვითონ მოსამართლეების მეტპასუხისმგებლობას, რა თქმა უნდა, თვითონ კოდექსი
თვითონ ეს კანონმდებლობას დასახვეწია. ამას არავინ არ უარყოფს. თვითონ მოსამართლეების მე ყოფილი ვარ ესეთ იმაზე, სასამართლოს გაყალბება რო არ უნდა მოხდეს, ამას რა ჭირდება? კანონმდებლობის დახვეწა თუ ამას ჭირდება პასუხისმგებლობის საკითხის დაყენება იმ ადამიანის, ვისაც რა თქმა უნდა, თქვენ თუ გაქვთ მაგისი მონაცემები, გაქვთ ეს ფაქტები, თქვენ გაქვთ ყველა საშუალება რომ მოითხოვ, რა თქმა უნდა. რაზე ლაპარაკობთ? ვითხოვთ და ჩვენ როდესაც შევიტანეს თუ პირველი ნაბიჯი ეს არის, ოქბზე შენიშვნის შეტანა და დაფიქსირება იმისა და რომ თქვენ ეს შეგეშალათ ან განზრახ, ან უბრალოდ არ დააფიქსირეთ რაღაც ხო, გაუფრთხილებლობით. ხა როდესაც მოწმის ახსნა განმარტებები მიგაქვს, მათ შორის ჟურნალისტის, ვინც ამ პროცესს ესწრებოდა და რომელსაც ინტერვიუც კი მივეცი, რომ იმ კონკრეტულ დღეს მე მოსამართლესთან პრეტენზია არ შეიძლებოდა მქონოდა, რადგან დაცვის ყველა მტკიცებულება მან მიიღო და დაურთო საქმეს. ოფიციალურად ინტერვიუც კი მივეცი ამ ჟურნალისტს, ასევე ესწრებოდა პროცესს კახა კუკავა, თავისი პარტიის წევრით, რომლებმაც მოგცეს ასევე ახსნა განმარტებები, რომ ნამდვილად ისინი ესწრებოდნენ ამ პროცესს და არიან მოწმეები, რომ ეს შუამდგომობა დაკმაყოფილდა. რა თქმა უნდა ეს ოქმზე შენიშვნები არ იყო დაკმაყოფილებული და გვერდზე გადააგვიდეს ეს ყველაფერი და მეორე გზა არის ახლა დისციპლინური პასუხისმგებლობის დაყენება და იცით რა როცა უკვე კრიმინალზეა საუბარი რომელ დისციპლინურ პასუხისმგებლობაზე და რომელ რაღაც რა თქმა უნდა ამას ეს ახლა სულ ახალი ამბავია ეს არ არის რაღაც 1 წლის ამბავი რა თქმა უნდა ჩვენ ამას გავაკეთებთ მაგრამ თქვენც ნახავთ გავა 1 წელი 2 წელი მაგრამ ეს ბატონი მიუხედავად იმისა რომ მე ნამდვილად პიროვნულად მის მიმართ არავითარი პრეტენზია არ მექნებოდა რომ არა ეს ფაქტი ნამდვილად ის გააგრძელებს მუშაობას და იცით რა ესეთი შემთხვევები ძალიან ბევრია მე არ მეგულება უბრალოდ საქმე რომელზეც განსაკუთრებით ეს არის სისხლის სამართლის საქმეები რომელზეც ოქმები არ ყალბდება და უკაცრავად ყველა ოქმი ყალბდება უმეტესწილად საქმეებში სადაც საპროცესო შეთანხმება ფორმდება და ასეთი უამრავი საქმე იქ ახლა ოქმში არც არაფერი არ იწერება ბევრი ხო მაგრამ ის საქმეები გახმაურებული საქმეები რომელზეც არის აშკარად ასე ვთქვათ რაღაცა თუნდაც პოლიტიკური ოპონენტის წინააღმდეგ საქმეები, ხო, იგივე როცა მტკიცებულებები გაყალბებულია, ფალსიფიცირებულია და ჩადებულია საქმეში. იქ ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ნებისმიერ ადვოკატს კითხეთ, ყველა იგივე სიტყვის. ქალბატონ კეთი, პოლიტიზირებულია სასამართლო, მაგალითად ქალბატონი მარინა საუბრობს. თქვენ არ გექნებათ ეგეთი შტაბეჭდილება? არა, მე არ მექნება ეს შტაბეჭდილება, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არ იყო სისხლის სამართლის საქმე, მაგრამ მე თვითონ მქონდა სასამართლოში, სამოქალაქო კეიბათი. სამოქალაქოში, რა თქმა უნდა, უკეთესი სისხლის ჯერ არ მომიკლავს ვინა გითხრათ შეიძლება ისე გადავიდიო ბოლოს რომ მოვკლა მაგრამ არ გისურვებთ იმას ვისაც მოვკლათ თუმე არც თქვენ არც იმას გავაკეთებთ მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ პროსტო ფიზიკურად მე ამასთან ყველაფერთან შეხება არ მქონია მე შეიძლება დავუშვათ ის რომ რაღაცა ვთქვათ ადამიანებს არ მოწონდეთ ამ მიმართულებით მაგრამ მე ახლა ნუ მიწყეთ მაგრამ მე პოლიტიზებას ვხედავ მეორე მიმართულებით ანუ ოპონენტების მხრიდან ვხედავ პოლიტიკური როგორ გითხრათ აი რაღაცნაირად უბრალოდ პოლიტიკურ ზეწოლას მოსამართლეებზე და სამართალზე თავისი მხრივ ეხლა რატო აი ვინ ახთენზე თავს მოსამართლეზე ადვოკატები რომლებიც იძახიან რომ ყველაფერი პოლიტიზებულია სინამდვილეში ეს შეიძლება იყოს უბრალოდ სისხლის სამართლის დანაშაული მაგრამ ერთი წუთი მოსამართლეზე ობიექტური გადაწყვეტილების არა მე რას ვიძახი ცდელობაზე ალაპარაკი ხო აი ხა ამ შემთხვევაში რაც იყო ლაპარაკი მაგრამ თუ იქ ნახსენებია სახალი მაგალითად ცოტნესი იქ კიდე ვიღაცის ვინც თქვა პოლიტიკურად რაღაც მეტნაკლებად ანგაჟი მეტნაკლებად ოპონენტი ისეთი ადამიანია მაშინ აქ უკვე მეორე მხარესაც აქვს ზეწოლის საშუალება ეხლა რატო იტყვიან რომ ეს სისხლის სამართლის დანაშაული კი არ არის ეს არის პოლიტიკური ზეწოლა და აქ უკვე ჩვენ ხვდებით რაღაც არანორმალურ სიტუაციაში სინამდვილეში ის შეიძლება მართლა სისხლის სამართლის დანაშაული იყოს მაგრამ რახან იმან ჩაიდინა ვისაც როდესაც უსახმოება ქონდა ჩვენ მთავრობასთან ესე კი არ უნდა დაისაჯოს იმიტომ რომ მოიმედედა და დავიღუპეთ ანუ ხვდებით რას ვამბობ ძალიან ხშირ შემთხვევაში მე ვიცი ფიზიკურად ვთქვათ შემთხვევები როდესაც ადამიანები ოპოზიციაში ვთქვათ მყოფი ადამიანების ახლობლებიც კი ხშირად ლაპარაკობენ ამაზე რომ ჩვენ ამის უფრო იმიტომ რომ ეს ნუ ჩემი თანდასებით ყოფილა გამომდინარე მე შემილამე თქვა მე ამაზე ძალიან ნაწყანი წამოვედი იქიდან ვიჩხუბე კიდევ ჩემ ახლობლებზეა ლაპარაკი როდესაც იყო ლაპარაკი რომ აი ეს კაცო იქო იცი ნუ აქ უკვე ეს მაშინ რომ მე როგორც პოლიტიკურ ფიგურას ხავს ვარავინ ვერ მახლებს
და მე რო ვიკითხო რას ნიშნავს პოლიტიკურ ფიგურას ხელს ვერ ეხოს სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიგნო ვიღაცა ცემო ვიღაცა იმასაკ ვიღაცა ქნა ეს კი რა ეს დაცული ხარ იმითი რომ ადამიანები რომლებსაც არ ჩაუდენიათ სისხლის სამართლის დანაშაული და უდანაშაულად ისჯებიან და მათ მიენიჭათ პოლიტპატიმრის სტატუსი მაგალითად მერაბ ბრატიშვილი პირადად მოინახო საკუთარი სურვილის საფუძველზე ეს იყო კლასიკური რო ჩახედოთ ახლა საქმეში არის ნარკოტიკული დანაშაული თითქოს ფლობდა ატარებდა და მოიხმარდა ნარკოტიკს ქონდა მანქანაშიც ქონდა ოფისშიც მაგრამ ყველა მოწმე არის პოლიციელი, ანუ ის ადამიანი, ვინც ის დააკავა, კანონმდებლობით არ არის სავალდებულო რომ იყოს ნეიტრალური დამსწრემო, თუმცა მეუღლის და მძღოლის დაკითხვაზე პრაქტიკულად სასამართლომ უარი თქვა. ამ ადამიანს მეუღლის დაკითხვაზეც უარი განაცხადა. რა თქმა უნდა, ჩაითვალა რომ ის არის მიკერძოებული და იქნებოდა მიკერძოებული, მაგრამ ხა პოლიციელი არ არის მიკერძოებული, ვინც ჭრეკას ატარებს და უკაცრავად ეს რომ ჩადებული იყო, გაიგო ევროპამ, გაიგო ამერიკის დეპარტამენტმა და ორჯერ შევიდა ამ დეპარტამენტის ანგარიში როგორც პოლიტპატიმარი, თუმცა სამწუხაროდ სახალხო დამცველი ამაზე არაფერს არ საუბრობდა, მე რამდენადაც ვიცი, სამწუხაროდ ხელისუფლება ამაზე დუმს და უბრალოდ რეაგირებას არ აკეთებს. თუ არის ქვეყანაში პოლიტპატიმარი, უბრალოდ მას კარი უნდა გაუღონ და გამოუშვან. მე რამდენადაც ვიცი, არის რამდენიმე საერთაშორისო ორგანიზაციის მხრიდან აღიარებული. ეს არის ევროპის ადამიანის უფლება დაცვითი ორგანიზაციების ფედერაცია, რომელმაც ჯერ კიდევ 2 წლის წინ დადო ეს დასკვნა და ამ დასკვნის შესაბამისად შეიძლებოდა რეაგირების მოხდენა და აი ნარკოტიკულ დანაშაულს რაც შეეხება მინდა გითხრათ ქვეყანაში ნარკოტიკული დანაშაულის ალბათ 95% მაინც გამოძიებულია იმ დაგვარად რომ აქ არის ნამდვილად ჩადებული ეს ნარკოტიკი არის ექსპერტიზა აბსოლუტურად ჩატარებული არაკვალიფიციური ექსპერტების მე არ შემიძლია არ ვთქვა ბოჭორიშვილის საქმეში კოკაინზე ექსპერტიზა ჩაატარა ქალბატონმა ინა თევზაიმ, რომელიც პროფესიით არის აგრონომი, რომელსაც დამთავრებული აქვს სოხუმის სუბტროპიკული ინსტიტუტი და რომელსაც ბოლო სერტიფიკატი ექსპერტიზაში მიღებული აქვს 97 წელს და ვადა გავიდა ამ სერტიფიკატის 2000 წელს და ამ დროს 2000 აი ატარებს ექსპერტიზებს ახლა იცით რა ქიმიური ექსპერტიზა უნდა ჩაატაროს ქიმიკოსმა და ფარმაცევტმა ერთდროულად აგრონომმა უკაცრავად ახლა მანდარინს და ფორთოხას თუ არჩევს ის ნამდვილად არ შეიძლება დამიდოს დასკვნა კოკაინზე და ძალიან მალე ჩვენ დავდებთ ალტერნატიულ დასკვნას. ამაში ჩვენ დაგვეხმარებიან უცხოელი ექსპერტები და იქ გაირკვევა ერთი რა კოკაინზე ჩაატარეს ექსპერტიზა და როგორ. არ ვიცი, ამას გულისხმობდა თუ არა. მე მაინტერესებს, ეხა როგორ ჩაატარებთ? ეხა ის ხო იმ მომენტში უნდა გასინჯოს, როცა ეს კოკაინი მიღებული აქვს და ეხა როგორ არა, მიღებაზე არ არის, ამოღებულ ნივთიერებაზე, რომელიც ამოღებულია და ნივთკიცების სახით საქმეში დევს. მიღებული არ ქონდა. არა, აქ არის საუბარი ბოჭორიშვილის საქმეზე, სადაც კოკაინი ნივთკიცებად დევს და აი ამ ნივთკიცებაზე ჩატარებულია ექსპერტიზა არა ქიმიკოსის და ფარმაცევტის, არამედ აგრონომის მიერ. განსაკუთრებით რომ ის კოკაინი არ არის, არამედ რაღაცა არაკომპეტენტური ადამიანი რო ექსპერტიზას მიტარებს და მეორეც იმავე საქმეში ფონოსკოპისტი მოდის 21 წლის ბაკალავრი, რომელსაც არასრული განათლება აქვს უმაღლესი და 1 წლის სტაჟი აქვს და მეუბნება მე ვარ ექსპერტი და ჩავატარე ვიდეო ჩანაწერებზე ფონოსკოპიური ექსპერტიზა, რომელი ექსპერტიზაც ასევე არ ჩატარებულა და გაყალბებულა თურმე და ესეც იმავე პროცესზე გაირკვა. ნუ რაღაცეა საუბარი. რა მეთოდებით აწარმოებენ? ხა აი იმის მაგივრად რომ დედა დავეღუპეთ ზახილს. მოიწიოთ, არა, მოიწიოთ, თქვა დამოუკიდებელი ექსპერტები და ჯერ საქართველოში არ არსებობს. რატო იცით? აი ამ საქმეში იგივე, ნუ ძალიან ხშირად ვახსენებ, ეს არის კლასიკური მაგალითი, თელ კასკადეა დარღვევების ბოჭორიშვილის საქმეში. დავნიშნეთ ალტერნატიული ექსპერტიზა, ფონოსკოპიურიც, ასევე მოვითხოვეთ ალტერნატიული ექსპერტიზა ნარკოტიკულ ნივთიერებებზე. თქვენ რა გონიათ, ამას სასამართლო აკმაყოფილებს? უარი, უსაფუძვლობის გამო. ანუ მე როგორც მხარეს არა მაქვს საშუალება რომ იგივე პირობებში ვიყო პროცესზე, რა პირობებშიც არის ბრალდების მხარე. ბრალდების მხარე შეუძლია ნებისმიერი დოკუმენტი მომიფრიალოს, დამიდოს და ეს სასამართლო მიიღოს და ნივთკიცება დაურთოს, რაც შეეხება დაცვის მხარეს. ჩვენი ხარჯითაც რო ვატარებთ ექსპერტიზას, იმასაც არ უთავს სასამართლო. სამწუხაროდ უნდა შევწყვიტოთ ამ მომენტზე, იმიტომ რომ რეკლამა გვაქვს ეთერში, არ ვიცი ხამარბერგი არაპროფესიონალობაზე როცა საუბრობდა გულისხმობდა თუ არა იმას, რომ აგრონომები ატარებენ საქართველოში ქიმიურ ექსპერტიზას. არ ვიცი, გადაცემაში რეკლამის დრო და რეკლამის შემდეგ უნდა შევაჯამოთ ჩვენი გადაცემის მთავარ თემა და გველოდეთ. თქვენ უყურებთ
არგუმენტებს ქეთევან გაბიანი და მარინა კობახიძე ჩვენი გადაცემის სტუმრები და ქაბატონ ქეთი დასკვნა მაინტერესებს თქვენი მხრიდან ყველაფერიდან გამომდინარე რაც დღეს ჩვენ ვისაუბრეთ. პლუს ამას დამატებული ის შენიშვნები და კრიტიკა რომელიც ისმის დასავლეთის მხრიდან. ჩვენ ხო გვინდა რომ ჩვენ პარტნიორების თვალში კარგად გამოვჩდეთ და გვინდა რომ მათ დავემსგავსოთ თუნდაც სამართალში, ხო? რა უნდა გავაკეთოთ ამისთვის? ეხლა რაც შეიძლება ვიღაცის თვალში კარგად გამოჩნდეს პირდაპირ გეტყვით რა მე საერთოდ არ მაინტერესებს რომ ჩვენთვის ვიღაცის თვალში თქვა პარტნიორული თვალსაზრისით კი მაგრამ ჩვენი ქვეყანა ეს არ არის ევროპა ეს არის დასავლეთი ეს არის ამერიკა ამერიკელებს მაგაზე არის ლაპარაკი დემოკრატიის მშენებლობაში რა თქმა უნდა მაგრამ იქ რო სხვა კონტექსტია და ჩვენთან სხვა კონტექსტია ხა მაგაზე ლაპარაკი მე მგონი საერთოდ ზედმეტი ყველა მიცის ამიტომ ცოტა ზედმეტად მგონია ხომ ჩვენი მხრიდანაც რა ეს ამერიკა ეს ისა როგორც მე გითხარით ამერიკის სტატისტიკა დიდად არაფრით განსხვავდება პირიქით სრულად ნორმალური სტატისტიკა რაღაცა მონაცემებით ხა ის რაზე თქო ქაბატონი დღეს ლაპარაკობდა ხო არის რაღაცა დარღვევები მე არ მithქოს რომ ეს დარღვევები არ არის არც არავინ მაგას არ იტყვის აი დამერწმუნეთ რომ ცოცხალი ადამიანი მაგას რომ უნდა გამოსწორდეს და მაგაზეც არავინ არ იტყვის რომ ეს არ უნდა გამოსწორდეს ხო ხა ლაპარაკი რაზეა საერთოდ რომ ყველას ურჩევნია იყოს იდეალური ყველაფერი იდეალური და მიახლოებული მაინც ანუ ამას ყველაფერს ჭირდება რაღაცა დრო ამას ჭირდება მუშაობა ჭირდება თქვენაირი ადამიანები ამას ჭირდება ჩემნაირი ადამიანები ჭირდება ესეთი გადაცემები ჭირდება თქვა ხალხის მეტნაკლებად უფრო პასუხისმგებლობა იგივე თქვა მოსამართლეების თვალსაზრისით და მოსამართლეების მხრიდან იგივე ბრალდებულების მხრიდან იგივე პოლიტიკური ოპონენტების ეს ალბათ ხელისუფლების მიმართ არის ხო ესეთი შეთავაზება რომ თუნდაც ესეთი ტიპის გადაცემები არსებობს არა მხოლოდ ამ ქვეყანაზე პასუხისმგებელი მარტო ხელისუფლება ხო არ არის ოპოზიცია ხო პასუხისმგებელი ამ ქვეყანაზე ხო უყვართ თავისი სამშობლო ხო მე მიყვარს მაგალითად იმათაც უყვართ ხო გიჟები ხო არ არის მართლა დადიან დარბიან ყვირიან აი მთელი ამბავი ესე კი უყვართ ხო ანუ პასუხისმგებლობა იმაზე რომ ამ ქვეყანაში იყოს სამართლიანობა ხო ეს არ არის რაღაცა პოლიტიკურ იმასთან მიბმული ცნება ხო ზეწოლაზე როცა არის ლაპარაკი სასამართლო ზეწოლაზე მე მგონია ესე რომ თუ კი ლაპარაკი არის თქვა ოპოზიციის მხრიდან პოლიტიზებაზე რა ქვია სახელმწიფოს მხრიდან იგივე შეიძლება ითქვას პოლიტიზებაზე ოპოზიციის მხრიდან იმიტომ რომ ძალიან ბევრ შემთხვევაში კი შეიძლება რაღაცა მიდიოდეს შეფერხებებით მაგაზე არ არის ლაპარაკი ყველაფერს კიდე ჭირდება თავისი დრო მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში ეს მართლა overreacted მგონია მართლა ზედმეტად overreacted და ამას ყველაფერს მე თან არც ის მგონია რომ ახალსა დიდი ტრაგედია დავიღოთ ამას ყველაფერს დაალაგებს დრო ამას ყველაფერს ძალიან მოკლე მონაკვეთებში თავის შედეგები ექნება ყველა შემთხვევაში კი ბატონო ქაბატონო მეც ვხედავ რომ ძალიან მოკლე დროში დაალაგებს დრო ყველაფერს ნამდვილად და ალბათ საზოგადოება უკეთესად გაიაზრებს რა სამართლებრივ სივრცეში გვიწევს ყოფნა და ნამდვილად თით რა არის მეტი და მეტი საქმეები მიდის ევროპის სასამართლოში. თქვენ როგორ შეაფასებთ ქართულ საჯარიმოს ქაბატონო? რა თქმა უნდა, არ ვიცი მინუსებში, არ ვიცი რას დაუწერდი, იმიტომ რომ მე ვერ ვხედავ. ბარცაჯულება არა მარტო უნდა არსებობდეს, არამედ ის უნდა ახსრულდეს. და სასამართლო დარბაზში ადამიანს უნდა გქონდეს განცდა, რომ მისი საქმე ნამდვილად იხილება და მოსამართლეს ნამდვილად აინტერესებს მისი საქმის მოსმენა. მე ძალიან ხშირად მიწევს ხოლმე, როდესაც ვკითხულობ შუამდგომლობას, ძალიან ხშირად მიწევს გაჩერება მხოლოდ იმიტომ, რომ ხედავ, რომ მოსამართლე არ მისმენს და მინდა რაღაცნაირად მივიქციო მისი ყურადღება. და იცით რატომ არ მისმენს? ეს განაჩენი უკვე გამოტანილია. მე ვიცი მოსამართლე ძალიან რთულია ახლა ამის მტკიცება, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომელიც ექსპერტებს წინასწარ იბარებს და წინასწარ ეუბნება რა კითხვა უნდა დაუსვას მას. ასეთი მოსამართლე ვერ ვამბობ, იმიტომ რომ იმ ექსპერტს უბრალოდ ხვალ გააქრობენ, ვინც ამას იტყვის. სამწუხაროდ ჩვენ ძალიან საშით სიტუაციაში ვცხოვრობთ. სამწუხაროდ, აი თქვენ ახსენეთ, რომ ჩემნაირი ადამიანი თქვენაირი, აი მე ვარ ადამიანი, ალბათ სოფლიოში არ არის შემთხვევა, ადვოკატი, რომელიც ღიმილისთვის პროცესზე ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში მარინა სირაძემ დამაჯარიმა. ღიმილისთვის და ოქმში ესეც ჩაწერა. ჩემი ღიმილი მიიჩნია, ასე ვთქვათ, სასამართლოსადმი უპატივცემულობად და მე გამეღიმა, იმიტომ რომ როდესაც მოვისმინე ექსპერტის განათლება. ნუ ამაზე გამეღიმა და ჩავთვალე, რომ ის არ იყო საკმარისი კვალიფიკაციის და იცით რა, როცა ასეთი რთული საქმეები მოაქვს პროკურატურას სასამართლოში, კეთილი ინებონდა ცოტა კვალიფიციური კადრი გამოუშვან იქ ექსპერტებად. გასაგებია. აი ესეთი მდგომა ძალიან სავალალო სიტუაცია, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ყველა ეს საქმე წავა უმოკლეს ვადაში, აი ეს გახმაურებული საქმეები, ზოგი უკვე წასულია. ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოში და როდესაც სასამართლო გადაწყვეტს და დადებს
თავის გადაწყვეტილებას. აი მე ალბათ ნამდვილად დაიჯერებენ და ნამდვილად დაგვეთანხმებიან რომ ქვეყანაში მართლმსაჯულება. სხვათა შორის ერთ-ერთი ასეთი გახმაურებული საქმის განაჩენი მალე უნდა გახდეს ცნობილი საუბარია გირგულიანის საქმეზე 26 აპრილს გახდება რამდენადაც ველოდებით ამას და ძალიან საინტერესოა. ნახოთ, საინტერესოა რა გადაწყვეტილებას გამოიტანს ამაზე ევროსასამართლო. მე ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ მოგთანით და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ქეთევან გადბიანი, მარინა კობახიძე, ჩემი გადაცემის სტუმრები. ზუსტად 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტროს ახალი ამბები მაგაცინცაძესთან ერთად 10 საათზე პირდაპირ საუბარი და ეკაბერდის სტუმრები იქნებიან. ნინო ბურჯანაძე და როგორც თქვენ იცით, ამერიკის შეერთებულმა შტატებმა უკვე დაიწყო განხორციელება დემოკრატიის მხარდაჭერი პროგრამების დაფინანსებისა. თქვენ ამის პრეზენტაციას გუშინ ადევნებდით თვალყურს და სწორედ ამ ერთ-ერთი პროექტის ხელმძღვანელი იქნება ეკაბერდის სტუმარი ფრონ ნაზი. მე ხვალ 8 საათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.